და დააყენებს თუ არა რესპუბლიკური პარტია ულტიმატუმს საარჩევნო სიასთან დაკავშირებით, რომ ქართული ოცნების სიაში აღარ იყვნენ მრეწველები მათთან ერთად. ფაქტია, რომ დღეს რესპუბლიკელები ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ძალაა სახელისუფლებო გუნდში, არა მარტო პარლამენტში, მინისტრთა კაბინეტშიც. დავით ზურაბიშვილია დღისამბების სტუმარი, 4-ზე იგი გვერდება პირდაპირ ეთერში. მადლობა ბატონო დავით, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პრაქტიკულად მრეწველების გარდა თითქმის მთელი ქართული ოცნება ამ შემთხვევაში დადგა დავით ბერძენიშვილის ხარეს. ყოველ შემთხვევაში, ვისთანაც ჩვენ გქონდა საუბარი, მე პირველ რიგში თქვენი შეფასება მინდა მოვისმინო. როგორ ხსნით, რა ხდება ღია დაპირისპირება სახელისუფლებო კოალიციაში? მოგესალმებით. ნუ ხა იგით მინდა დავიწყო, რომ ხა რაღაცა დანახი რო არ მქონოდა პარლამენტის ხდომა და ის სიტუაცია რაც იქ არის. ნუ თქვენ ხა ისე დაიწყეთ, რომ თავი დავიფიქრებდი, რომ იქ რაღაცა შეიძლება დატრიალ და რაღაც მანდატურებმა გააშველეს და რაღაცა ვარ. ასეთ რაღაც იმასაც არ მქონია იქ ადგილი ჭკუმს და რაღაცას ნამდვილად, მაგრამ რაც შეეხება თვითონ დათო ბერძენიშვილის განცხადებას, მე აბსოლუტურად ვიზიარებ იმ პათოსს და იმ სულისკვეთებას, იმიტომ რომ აქ ლაპარაკი არ არის რესპუბლიკ პარტიაზე და რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელზე. აქ ლაპარაკია საქართველოს თავდაცვის მინისტრის კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელზე, რომელიც ყველამ ერთად დაატკიცა მთავრობასთან ერთად, რომელიც არის წამყვანი ფიგურა ევროინტეგრაციის, ნატოსთან ურთიერთობაში. აი და მასზე ძალიან შეიძლება ითქვას ინტენსიურად მიდის თავდასხმები ყველა მხრიდან. არა მხოლოდ ნაცმოძრაობის მხრიდან, რომელიც თავისი ასე ვთქვათ პოზიციიდან აკრიტიკებს, არამედ ნუ განსაკუთრებით დიდი სამიზნეა თინა ხიდაშელი პრორუსული ძალების მხრიდან პირდაპირ თქვა, ეს მაგალითად მასშია და აკრიტიკებს ახლა ვთქვათ პატრიოტთა ალიანსი, არა მარტო პატრიოტთა ალიანსი, ვთქვათ ისეთი ტიპის ფიგურები, როგორც არის ვთქვათ ლევან მამალაძე, კახა თარგამაძე, ცოტა მე ვიმეღე ასეთ ძველ ფიგურებს რო იხსენებ, მაგრამ ძალიან გავეშებული კრიტიკის ობიექტია და ბატონი გოგი თოფაძის განცხადებაც იყო უნისონში მთლიანად აი ამ კამპანიასთან, არა მარტო კონკრეტულად თინა ხიდაშელზე, საერთოდ ევროატლანტიკურ კურსთან დაკავშირებით. ბატონო დავით, თქვენ ფიქრობთ, რომ ჩვენ ამ ახსნა განმარტებას ვითხოვთ ამ სიტუაციაში? კი ბატონო, თქვენ ფიქრობთ, რომ აი როდესაც საუბარი არის იმაზე, რომ არა მარტო გოგი თოფაძე, არამედ ხვების სამიზნეც არის ამ შემთხვევაში საქართველოს თავდაცვის მინისტრი, თქვენ ფიქრობთ, რომ შესაძლებელია თვითონ კოალიციაში და მონაწილეებს კოალიციის გარკვეულ ძალებსაც აწყობდეთ თინა ხიდაშელზე თავდასხმა? გარდა გოგი თოფაძისა, ნუ პრაქტიკულად არ გაემიჯნა თოფაძის ამ განცხადებას იგივე ზურაბ ტყემალაძე, და თვითონ ხوار ფიქრობთ, რომ კოალიციაში არიან ისეთი ძალები, რომლებიც თოფაძის მხარს იჭერენ და არა ხიდაშელის ამ შემთხვევაში? მოდი დასე ასე ვთქვათ, ახლა არის საკითხები, რომელიც გასარჩევია პოლიტსაბჭოზე და ეს საკითხი აუცილებლად უნდა იყოს პოლიტსაბჭოზე გარჩეული. ბუნებრივია, ჩვენ გვაქვს ჩვენი პოზიცია, ჩვენი შეხედულებები ამ შემთხვევაში მეც, მაგრამ რაღაც ახლა ასეთი კითხაობა ჩემს მხრიდან არ იქნებოდა მაინც და მაინც სწორი. აუცილებლად უნდა ისვას და ძალიან მკაფიო. ჩვენ ვართ ერთგული ამ კურსის, მიუყვებით ამ გზას თუ არ მიყვებით, ესე იგი მეგონი ხამს ლაპარაკი არ შეიძლება. ეს არის სადამფუძნებლო დოკუმენტი კოალიციის და აი ამ სადამფუძნებლო დოკუმენტში, სადაც ლაპარაკი სწორედ ევროინტეგრაციის კურსზე, ნატოში ინტეგრაციაზე, რასაც ასრულებს თინა ხიდაშელი და ძალიან გააქტიურებულია ამ მიმართულებით, აი როდესაც მისცა წინააღმდეგო თეთრი განცხადებები სრულიად აბსურდული რაღაც არჩევნების გაყალბებაზე, რაც თემა არარსებული თემა არის, არარსებული, იმიტომ რომ არც ერთი დამკვირვებელი და არც ერთი საერთაშორისო თუ ადგილობრივი დამკვირვებელი ამაზე არ ლაპარაკობს, მაგრამ ამაზე ლაპარაკობს ქართული ოცნების კოალიციის სუბიექტის ერთ-ერთი ლიდერი, ბატონო დავით. დასვა თუ არა რესპუბლიკელების საკითხი? ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ თავდაცვის მინისტრზე თავდასხმას. ეს არ არის თან მარტო ის, რომ აი მაგალითად მან ინტერვიუ მიცა და მე თქვა, რომ არამე ასე არ ვიტყვა. ამ გუშინ იყო ზუსტად ტელეკომპანია ობიექტურში და იქი ლაპარაკა კლავდა, კლავს საკმაოდ ისეთი განცხადებები გააკეთა. საოცარი კაცია გოგი თოფაძე, ესე იგი უკანასკნელი ერთი კვირის განმავლობაში არაერთხელ შევთავაზე და თქვა, რომ არანაირ სატელევიზიო აქტიურობას არ აპირებდა და უცებ კიდევ გამოჩნდა ასე ტიპის აქტიურობით. ბატონო დავით, დასვავს თუ არა რესპუბლიკური პარტია საკითხს პოლიციის საბჭოზე, რომ ქართულ ოცნებაში აღარ იყვნენ მრეწველები, რადგან თქვენ ღიად ამბობთ, რომ ეს არის პრორუსული კურსის მიმდევარი ადამიანების შეტევა დასავლური კურსის ერთ-ერთ ლიდერზე თინა ხიდაშელზე? ხა ეს ალბათ კითხვის ნიშანს არავი აღარ იწვევს, ხო? ეხა ორიენტაცია პოლიტიკური ამ შემთხვევაში რესპუბლიკელების და განსაკუთრებით თავდაცვის მინისტრის, და აი აქედან გამომდინარე დასვა თუ არა ასე სა
საკითხს. მრეწველები აღარ უნდა იყვნენ სიაში წინააღმდეგ შემთხვევაში აღარ იქნებიან რესპუბლიკელები. მოგახსენებთ, მე გითხარით, რომ პოლიტსაბჭოზე რა გაირჩევა კონკრეტულად და როგორ იქნება ლაპარაკი იქნება, ამაზე წინასწარ ვერ ვისაუბრებ. არა, ფიქრობ თუ არა, მაშინ ასე დაგისვათ კითხვას, რომ უნდა დადგეს ეს. შეფასებაში? ბატონო? ფიქრობ თუ არა, რომ ეს საკითხი უნდა დადგეს? პოლიტსაბჭოზე საკითხი აუცილებლად უნდა გაირჩეს და იმის დამიხედვით, რომ რა გადაწყვეტილებები იქნება მიღებული პოლიტსაბჭოზე, მე მოგახსენებთ, მე ჩემს დამოკიდებულებას ცხადია, ეს დამოკიდებულება ჩვენ გვაქვს, ჩვენ დაუშვათ გვაქვს შემუშავებული პოზიცია, მაგრამ ეს ყველაფერი ჯერ უნდა გაირჩეს, ასე ვთქვათ, პოლიტსაბჭოში შეგდით. მანამდე წინასწარ განცხადებებს ვერ გავაკეთებ. ცხადია, ეს პოზიცია არის კატეგორიულად მიუღებელი და ჩვენ ველოდებით და სწორედ იმიტომ, რომ კატეგორიულად არის მიუღებელი, რატო თუ შეიძლება? სწორედ იმიტომ, რომ კატეგორიულად არის მიუღებელი, თქვენ პირადად ერთ-ერთი ლიდერი რესპუბლიკური პარტიისა, ფიქრობ თუ არა, რომ თქვენი და მრეწველების ერთ სიაში ყოფნა არის წარმოუდგენელი, ან და არის წარმოსადგენი? აი ამაზე მინდა თქვენი პასუხი. მე როგორც გითხარით, ეს ასეთ ამაზე პასუხს გაგცეთ პოლიციამ, რომ როდესაც ეს საკითხები იქნება წინასწარ არ მიმაჩნია მართებულად ამაზე ლაპარაკი. კარგი, და სულ ბოლო კითხვას დაგისვავ, თუ შეიძლება, მრეწველების გარდა გეგულებათ კიდევ სხვები ქართული ოცნების შიგნით, ვინც პრორუსული ორიენტაციის არიან თქვენი აზრით? არა, ასე ჩვენ ხალხი კუდიანძებზე ნადირობას ნამდვილად არ ვაპირებ. ჩვენ გვაქვს კონკრეტული ადამიანის კონკრეტული გამონათქვევები, რომლებიც ძალიან კონკრეტულად აზარალებს, ფიქრობთ, კოალიცია ქართულ ოცნებასაც, ხელისუფლებასაც და ქართულ სახელმწიფოსაც და ვიტყოდ ამაზე რეაგირებასაც, სრულიად ბუნებრივია. მადლობა, ბატონო დავით, ისე თავდაცვის მინისტრმა უნდა თქვას, რომ მას ყავს მაგარი გუნდი მამაკაცებისგან შემდგარი, ყოველ შემთხვევაში, რომლებმაც თავგამოდები დაიცვეს საკუთარი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ქვეყნის თავდაცვის მინისტრი. ასეც უნდა იყოს, პარტიაზე არ არის ესა, ეს არის ელემენტარული რაღაც. კარგი, მადლობა, წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა, ეს იყო რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი საკრებულოს წევრი დავით ზურაბიშვილი.